Իդեպ էր կմոգեսանդը բիտ գիյորգի։ Հոգոր ախար։ Սալոմ է դիլան շիտոմիսա։ Այսը պատարպատար խեստ անու արջև տողոտ էպս, չեմ դեկ այամ տողոտ էպս էրտմանեց էսը կարդ կարդ, այսը դի մարդ էր պոքի սաշուարը բից։ Թետրից ձալիան ուղտեպա, չոլդ մյուս աղիբավի չէ գիտեր չեղեպոտ չէ նարքոնով, ռողտա աղարուխի։ Լենտ աշե գուծլի է պերատի կամովի խենաց իմ ուստուս հատուք է պերատի, իղոշ չէ նամ շեպ խովաշի վարջեց այսեցի լենտ է բիրոմելից սրաղաց ասեցի է, չէ ենս գարիմաս ուղտեղա ձիրի, ռոմոսած մողախվի է դուբրաոտ այսըթար դամզադաբուլի բադե, նոն լամածի գամովիտ է սախիս միրով է Հոմ գիրջիո չէ գիտեր, խիս կերցխը բիտան գաղգենոտ ես ուելապերի, չէ գիտրիատ ուբրավոտ կլերցխի սանամ մոխարշավ, թան թունդած մոխարշուլի կերցխի շեղեմոտ, ես է չէ գիտրիատ ուբրավոտ ռոմարդը ամձիմոտ մեկ ուբրալ դեկորատիվ ուրիս ախերով մի ենց ես ապվելապեր չէ գիտրիատ գատի խոտքոր ենցխի, գատ մուասխատ ես տավշի, գատ մուասխատ ես ծիլա դա ասհատուկատ ուլիք ու ենցխիս, դա շեմ դեկ Ալցև խելուստ, կայ է։ Ագնեպտան։ Հոդամ ամ պիստորետի, թու ես է պիստորետի արգավ չէ գիզտեր ուբրալոտ ձեպո գամոյի հենոտ, այյ ասեք ու էրցքիս տավուզը, սատաց գալտ է խեպտա ամովիսին իսքրենցքի, Հավարի խելի էր դավիճոտ ասետ դրոս։ Հավարի եկարի։ Հելի ամր է դավուծված։ Ամդենի մեծ ամշի ալբատ խող աշրեպը կիտեղացտա շեգույց լբորով մովատավսոտ ուկե խեզետ, չամուկ կիտոտ։ Ուան ես մարդիվա չեգույց լ Նամդիլատ գատխալիստեմ այկ աղոջախիտ այս ձալիամ նիշնովովանի է, սաղցի ունդա դավջ է, հասլա կվելազ է իստի
რთული პერიოდი იწყება, მე მგონი, ამ პანდემიისთვის და უნდა დავრჩეთ სახლში და რაც შეიძლება სახლში უნდა გავაკეთოთ ყველაფერი და უნდა შევხვდეთ ამ გიორგი, ჩვენ თქვენთან ერთად ამ საღდგომო ხის მორთვას გავაგრძელებთ მომდევნო საათში, მანამდე კი გვინდა გთხოვოთ, რომ გავაცილოთ დღევანდელი დღის ამინდის პროგნოზი. რუბლიანი დღეა, თუ გავიხედავთ ფანჯრიდან, დღის მანძილზე ასეთივე დღე შენარჩუნდება, თუმცა იმედია მალე დათბება, როგორც თბილისში, ასევე მთელ საქართველოში. ხო, ახლა შემდეგ ჩარტვაში ესე კვერცხებს მოვხატავთ და თქვენ შეგიძლიათ ნებისმიერი ფანტაზია დაახადოთ ამ კვერცხს, ჩვენ უბრალოდ გვინდოდა რომ სადაყოფილიყო, ასე რომ დაელოდოთ ჩვენ შემდეგ ჩარტვას. ამინდის პროგნოზს, რაც შეეხება ნამდვილად რუბლიანი ამინდია ჩვენს დედაქალაქში, ბათუმში წვიმა იქნება და 14 გრადუსამდე აიწევს აი ეს ტემპერატურა. ფოთში ასევე 15 გრადუსი დაფიქსირდება, სოხუმში 13 გრადუსი, ზუგდიდში 12, წვიმა ხოლო ცაგერში სინოპტიკოსები 10 გრადუსს გვირდებიან. მესტიაში პლუს 6 გრადუსი, ოზურგეთში პლუს 14, ამბროლაურში 11, წვიმა ახალციხეში ჰაერის ტემპერატურა 12 გრადუსს მიუახლოვდება. სამტრედიაში 17 გრადუსი დაფიქსირდება, ქუთაისში პლუს 12, ხაშურში პლუს 17, ბორჯომში 10 გრადუსი, ხოლო ბაკურიანში ჰაერის ტემპერატურა 4 გრადუსამდე აიწევს. გუდაურში პლუს 2 გრადუსი გვირდებიან და თოვლი იქნება, თოვლჭაპი. ცხინვალში პლუს 14 გრადუსი, გორში ღრუბელი გვაქვს 15 გრადუსამდე აირის ტემპერატურით, თელავში პლუს 17, მზე გვაქვს ღრუბლებში და თანაც ნალექი, რუსთავში კი აირის ტემპერატურა 18 გრადუსამდე აიწევს. თბილისში ღრუბლიანი ამინდი შენარჩუნდება, შეიძლება მეტნაკლებად ზემოთ კი გამოანათოს და წვიმასაც კი ველოდოთ, 17 გრადუსამდე აიწევს აირის ტემპერატურა. ესეთი ამინდი ველოდება. დროები დაელოდეთ ჩვენ შემდეგ ჩარტვას. დროებით უკვე ცოტა ხანში. სალომეს და გიორგის კიდევ ერთხელ მივესალმებით. საღდგომო ხეს ვრთავთ თქვენთან ერთად, შევახსენებ მაყურებელს, დანარჩენს უკვე თქვენ გვეტყვით. მეგობრებო, უკვე შეხედავთ რა თქვენთვისაც გვეჩვენები და როგორ იღებს. ძალიან მე მიგებს ამ პროცესში. ძალიან ყოჭარია. მე დავიცვი ყველაფერი, თითები, ყველაფერი დავიცვი. მაგრამ არა უშავს, თქვენ ფილად უნდა გააკეთოთ ეს ყველაფერი. ახლა ხო სალამე მორთო უკვე აი ძალიან ლამაზად შეიძლება ჩვენ მაგალითად მოგწონს რომ ერთფერში არის ფერცხებ, თუმცა თქვენ შეგიძლიათ რომ სხვადასხვა ნახატიც დახატოთ თქვენი ფანტაზიიდან გამომდინარე. ყველაფერი შეიძლება აბსოლუტურად დავახატოთ და ძალიან აი ეს ისოა ეს პროცესი მინდა გითხრათ, იმიტომ რომ თან საუბრობდით, რაღაცებს მიხსენებდით და ამ ფორმულას დილის გადაშემას უყურებდით. და რა ვიცი, მეგობრებო, აი ასე წერა როგორც გირჩიეთ, უნდა ამ გატეხოთ კვერცხის თავი, ამოიღეთ იქიდან კვერცხი, გადმოასხით და შემდეგ შევხებავთ. მე მირჩი აბა რომელი ფერი შევღებო? ლურჯი. ლურჯი? კი ბატონო. აი ლურჯი. მიყვარს ეგ ფერი და მაგრამ ლურჯი განსაკუთრებული. იყო სხვადასხვა ის ერთი ფერი კვერცხი აქონა ლურჯი. შენიერი არჩევანია მერა, მადლობა არჩევანისთვის. მე დავკიდებ ხა? ჩვენს გაკეთებულ კვერცხებს. ძალიან მომიზი გამოდის თქვენი ხე, იმიტომ რომ ფერადიც არის და განწყობას ნამდვილად შეგვიქმნის, მით უმეტეს სახლში ყოფნა ახლა ბევრი დიდი დროის მანძილზე გვიწევს. ნამდვილად ამას დაემატება ხვალ კვერცხი, წითელი კვერცხებიც და ასკანდან შევეცდებით რომ გავაფორმოთ ასე თქვა ჩვენი საათ კომისია და მე უკვე ორ შაბათს ნახავთ ამ ყველაფერს ჩვენ, ხო? შედეგები ნახოთ ორ შაბათს. მანამდე მე გამოწვევებს შევდებ და ხალხს მინდა რომ კიდევ ერთხელ მიმართოთ, ესე მისაგებთ მე ამ დაპირიეთ ესე იგი განსაკუთრებით ესეთი პერიოდია და ჩემთვის ერთ-ერთი ძვირფასი დღესასწაულია და მე ჩვენთვის და ჩვენი ოჯახისთვის, ჩვენ ვჩებით სახლში და სახლიდან ვილოცებთ და ესე ხალისიანად და რაღაცნაირად შევხვდებით ამ დღესასწაულს, იმიტომ რომ ყველას მოგიწოდეთ. გაუფრთხილდეთ საკუთარ თავს, გაუფრთხილდეთ ჩვენს გარშემო მყოფებს და ვიყოთ ჯანმრთელად. ეს ძალიან მნიშვნელოვანია მართლაც და ყველას გირჩევთ რომ დავრჩეთ სახლში და სახლში შევხვდეთ ამ არაჩვეულებრივ დღესასწაულს. აი ესე თუნდაც მხიარულად გავიხალისოთ დილა. სალომე, ახლა მთავარი დეტალი გავაკეთე ამ ჩვენს ნაძვისხეს და მე ნაძვისხეზე კი არ არის საფრთხე. მე რა ვიცი, ორი ნაძვისხეს და ახალ წელს ითხოვ გიორგი. შობა, რა აი მიქცოვ და ვიქცოვ. ხო, თაიდო, სანამ ასე თქვა შეგხვდებოდი, სანამ დაიწყებოდა ჩვენი ჩათვლა, ვაფრთხილებდი რომ შობის ხე არ არის, არც ნაძვისხე არ არის, არ შეგეშალოს ხო, მაგრამ მაინც შეშალა. თავარი დეკორაციაც გვაქვს ჩვენ. ქართულად არ წერია, ლათინურად წერია, მაგრამ ალბათ მაინც გასაგებია. სახლი, ანუ დავრჩეთ სახლში და
ამასაც დავუთავთ ჩვენს დეკორაციულ ხეს, იმიტომ რომ ახლა ეს ამგონი ყველაზე მნიშვნელოვანია. თითოეული ჩვენგანისთვის მიუხედავად სიგუშინ გარდაფარებული მოვლენების შემდეგ და ვიცით რომ ახლა ბევრად უფრო რთული პერიოდი იწყება, ვიდრე აქამდე იყო საქართველოში. მოკლედ მეგობრებო, აი ესეთი ამბები, ჩვენი ასე ვთქვათ, ხე ასე გამოიყურება, მე ახლა ამიტის პრობლემას საკითხავთ და გირჩევთ რომ დარჩეთ სახლში, კარგა განწყობაზე ვიყოთ, ამიტის მოკმედეთ ჩვენს განწყობაზე, ცოტა მზეც შემოემატათ თბილისში, ჰაერის ჰაერს და ჩვენს ამინს. მე კი ბათუმში მოგახსენებთ რომ ჰაერის ტემპერატურა 14 გრადუსამდე აიწევს, წვიმს ბათუმში. ფოთში წვიმს 15 გრადუსი დაფიქსირდება. სოხუმში +13 გრადუსი, ზუგდიდში 12 გრადუსი, ცაგერში კი ჰაერის ტემპერატურა 10 გრადუსს მიმართულდება. მესტიაში +6 გრადუსი, ორზურგეთში +14, ამბროლაურში 11 გრადუსი წვიმა, ახალციხეში კი სინოპტიკოსები +12 გრადუსს გვირდებიან. სამტრედიაში 17 დაფიქსირდება, გუდაიში +12, ხაშურში 17, ბორჯომში კი ჰაერის ტემპერატურა 10 გრადუსამდე აიწევს. ბაკურიანი +4, გუდაურში +2 გრადუსი, ცხინვალში კი ჰაერის ტემპერატურა 14 გრადუსს მიუახლოვდება. გორი, ღრუბელი 15 გრადუსი, თელავში 17 გრადუსი, მზებრუბლებში და ნალექი, რუსთავში 18 გრადუსი და ჩვენს დედაქალაქში თბილისშიც +17 გრადუსი. აი ესე გამოიყურება ჩვენი ხე. მე დაგემჩნდობებით ჩემს პასკასთან ერთად. კარგ დღეს გისურვებთ ყველას. რაღაც გესმით ჩვენი ხმა? გესმით მე მგონი ხო? მოდი მაყურებელს შევახსენოთ იმ გამოწვევაზე, რაც შენ დაიწყე კვირის დასაწყისში, ხო? გადავიდა ჯერ მერაბიზე, მერაბმა ეს დაბედა გადასცა ნიკა ტაპატაძეს, რომელიც სურამიდან შემოგვიერთდა და ეს გამოწვევა განაგზო და მან გამოწვევაში ჩართვა მოსთხოვა არჩილ მარშანიას. უკვე მე მგონი ყველამ ვიცით, რომ არჩილი გიბრალტარშია და შესაბამისად გიბრალტარიდან შეეცდება რომ ეს გამოწვევა გააგრძელოს, თან გემზე არის და რა ვიცი, არ იქნება მარტო ვინმეს გამოიწვევს. ნახოთ ის. არჩილი მე დიდი ეს აქვს რომ რაღაცა სხვის პროდუქტები უნდა შეჭამა. ხო, ნახოთ, ანუ საუბარი არის იმაზე რომ რაღაც უცნაური უნდა დააგემოვნოს, მან ისეთი რა თქვა, არ გაუსინჯავს მანამდე, ან ეთერში არ გაუსინჯავს. ეს შენი პოვე ეს გამოსავალი გიორგი რომ ადამიანი გაუმარტივო შენს კოლეგებს. არჩილს არა, მოიცა. ერთი წამი მე ერთი მიჩნდებას მიცემ არჩილს. იმედია ნახავთ ჩემს ვიდეოს. არჩილმა უნდა შეჭამოს ისეთი რამე, რასაც თვითონვე დაიჭეს. თვითონაც დევზდე და რასაც დაიჭეს. ეს ძალიან რთული. ხო, მაგრამ ისიც ცდილობს რომ დაისვას რეკომენდაცია და არ გავიდეს გარეთ, ასე რომ ცოტა დაიმიანე. ასე რომ ცოტა გავუმარტივოთ. იმიტომაც ხელი მიუწვდება. როგორც მოახერხებს, ისე შეასრულებს ამ გამოწევას. მოკლედ ხვალ მნიშვნელოვანი დღეა. ეკა ძალიან მაინტერესებს შენ ვინ გამოგიწევს და შენი ასე ვთქვათ შედეგების მე მივხვდი ჩემს როლს ამ ყველაფერში, მე ვარ შემფასებელი სალომე. იორგი სწორად არის. აი თამაშებში როია ბავშვებს ხო დედა ვარ, აი დაახლოებით ეგ ვარიანტია, გვანაწილებს სხვადასხვა. მე ყურადღებას ვაქცევ რომ ყველა სათან ღირსეულად შეასრულოს ეს გამოწვევა. გიორგი ხო საჭირო იყო ეს პოზიცია. ნამდვილად საჭირო იყო ეკა, ნამდვილად. შენ რა ყოფილიყავი მერაბი ესე ციცაკებს ერთხელში ჩადა და მეორეში ატარებს. ასე რომ მოკლედ ველოდებით ხოლმე არჩილს. გელოდებით ხოლმე დილიდან თქვენს, რა თქმა უნდა. ისე მოვალ. მადლობა, მადლობა. გაიცავს.